მათ ვისაც გონიათ, რომ ლოკი გაქრა, მოკვდა, მითხრა რომ გადმომეცა თქვენთვის. Not today, baby, not today. ხოლო შენ კი ღია გულით მოусმინე, თავად ღმერთ ლოკისგან, გზავნილი შენთვის. აქ ყველაფერი გამზადებული გვაქვს წინასწარ, ღია გულით მოусმინე. პირველ რიგში, აქ არის ადამიანი, დაღლილი ტკივილისგან, დაღლილი პასუხისგებლობისგან, დაღლილი ერთფეროვნებისგან, რუტინისგან. ლოკი თავად გეკითხება, არ მოგწყინდა? ვიცით, ვხედავთ, რომ მოგწყინდა. შენ თვითონაც მოგწყინდა ესეთი ცხოვრება. და რატომ? იქნება სწორედ ეს გზავნილი არის შენთვის, რომ გამოხვიდე ამ მდგომარეობიდან, გამოიყვანო შენი თავი. რატო ელოდები ვიღაცას? რატო ელოდები ვიღაცის რჩევას? რომ ვიღაცა დაგაკვალიანებს, მოგცემს გზას, გიბიძგებს. უკვე წლებია ელოდები. არა გუშინ წინ, არა 1 წლის წინ. წლებია განახლებას ელოდები, რაღაც დღეს არა და ხვალ შეცვლი, ხვალ არა და ზეგ შეცვლი და ასე გავიდა წლები. ასაკი გემატება. მაგრამ შენ ცხოვრებაში უკან რომ მოიხედო, არაფერი არ იცვლება. ხომ მოგწყინდა? დამიწერე კომენტარებში მითხარი, ვიცი რომ მოგწყინდა შენც. ძალიან დიდი პოტენციალი გაქვს. რატომ გაქვს კონკურენციის შიში, რომ ვიღაცას აუცილებლად რაღაცა უნდა დაუმტკიცო? არავის არაფერი არ უნდა დაუმტკიცო, მხოლოდ და მხოლოდ შენს თავს. კი, მხოლოდ და მხოლოდ შენს თავს. სხვას არავის. ამყოფებ შენ თავს მარწუხებში, შაბლონებში, რაც საზოგადოებამ, რაც შენს ირგვლივ მყოფ მეგობრებმა. ნიღაბს ხარ ამფარებული, ნიღაბს. ჭეშმარიტი სახე გვიჩვენე შენი. შენვე ბოჭავ საკუთარ თავს სიყვარულში, გემოვნებაში, ცხოვრებაში, ნაბიჯებში, აზროვნებაში. შენვე ამყოფებ ტყვეობაში შენს თავს, შენს გონებას, შენს სულს, გრძნობებს, სურვილებს, ცხოვრებას. რატომ, როდესაც ამდენი პოტენციალი გაქვს? რატომ, როდესაც შეგიძლია იყო შენ თავად შემოქმედი შენი ცხოვრების? მოიხედე უკან და წრფელად უთხარი შენს თავს. ხო შეგეძლო და ხო შეგიძლია უფრო მეტი. შეგეძლო არა, შეგიძლია უფრო მეტი. გეშინია ვინმეს დაკარგვის, გეშინია რომ პატივს აღარ გცემენ, გეშინია შენი სტატუსის დაკარგვის? Bullshit. სისულელე, სრული სისულელე. ვინც შენი არ არის ისწავა, ხოლო ჭეშმარიტად ვისაც უყვარხარ დარჩება. თუ არა და იპოვი ისეთ ადამიანებს. შენი ღმერთი, შენი რწმენა, შენივე უმაღლესი მე გაპოვნინებს ისეთ ადამიანებს, რომთანაც იქნები ჭეშმარიტი შენი საკუთარი თავი. გესმის? ძალიან კარგად ხვდები, რასაც გულისხმობ. რამდენჯერ დაგიდია უკან ის, რისი ყიდვაც გინდოდა, რამდენჯერ გაგიჩერებია სიტყვა და ბაგი არ გაგიხსნია, რომ გეთქვა ის, რასაც ფიქრობ. ხო გაწუხებს. კი, ვიცი რომ გაწუხებს. ამიტომ იცი რა უნდა ქნა? თავად ლოკის გეუბნება. დაანგრია ყველა სტერეოტიპი. დაანგრია ყველა ჩარჩო. მე შენს გვერდით ვარ. ყველა უარყოფილი, ყველა განსხვავებული, ყველა ის ადამიანი, ვინც იღწვის ინდივიდუალიზმისთვის, ვინც იღწვის, რომ ამ სამყაროში დატოვოს თავისი კვალი, ჭეშმარიტი თავისი კვალი. შენ არ ხარ ზედმეტი. შენ არ უნდა შეიცვალო არავის გამო. უბრალოდ უნდა იპოვო შენი საკუთარი თავი. უნდა გაზარდო და უჩვენო ამ სამყაროს, თუ რა შეგიძლია. დატოვე ილუზიები. ამოუშვი შენი ნამდვილი სურვილები. რაც არ უნდა გეშინოდეს. რაც არ უნდა უცნაურად გეჩვენებოდეს.
იმიტომ რომ შენში მე ვხედავ სილამაზეს, შენში მე ვხედავ უნიკალურობას, შენში მე ვხედავ ძალიან დიდ სიყვარულს, უდიდეს პოტენციალს. თავად შენ ხარ შემოქმედი საკუთარი ცხოვრების. რა უნდა გააკეთო ამისათვის? უნდა გაარღვიო ყველაფერი და იარო წინ. შეცვალე შენი ცხოვრება, შეცვალე შენი მიდგომა, პატარა ნაბიჯებით დაიწყე. პატარ-პატარა ნაბიჯებით და ნახავ, დაიმახსოვრე ეს დღე, დაიმახსოვრე ეს პერიოდი და 1 წლის მერე დაბრუნდი. გაითვალისწინე ეს გზავნილი, გამოიყენე სწორად და ნახავ რამდენად შეიცვლება შენი ცხოვრება. აღარ იქნები მარტო. და ბოლოს და ბოლოს გეყოლება შენი თავი, შენი ნამდვილი ვერსია. მიეცი შენ თავს ბედნიერების უფლება, მიეცი შენ თავს იყო ჭეშმარიტად ის, ვინც ხარ. იმსახურებს შენი მე, შენ იმსახურებ ამას. შენ აღიარე საკუთარი თავი. და სხვებს, მიაქცე ყურადღებას. ყოველთვის ვიღაცა გამოჩნდება, რომელსაც შენ არ მოეწონები. თავარია გიყვარდეს საკუთარი თავი. ხოლო მე და ლოკი შენს გვერდით გვიგულე. დროა დაარღვიო. თამაშის წესები. ქაოსის დროა. ხოლო ვისაც გინდათ მეტი გაიგოთ ღმერთ ლოკის შესახებ და მაგიის შესახებ, შემომიერთდით ჩემს დახურულ Facebook ჯგუფზე. საინტერესო ამბები გელით. მომავალ შეხვედრამდე.